Parliamentul administrațiul codecșit ცვლილებები მესამე მოსმენით დაამტკიცა, რითაც გამკაცრდა სანქციები წვრილმანი ხულიგნობისა და პოლიციის მოთხოვნის დაუმორჩილებლობისთვის და გაიზარდა ადმინისტრაციული პატიმრობის ვადები. Უფლებადამცველები თვლიან, რომ იმ მუხლების გამკაცრება, რომელიც ყველაზე ხშირად ხდება საპროტესტო აქციების მონაწილეების დაკავების დროს, მათ ბრალში ხელისუფლების მხრიდან ხისტი ნაბიჯია, რაც გამოხატვის თავისუფლებას და საპროტესტო მოძრაობებზე მსუსხავ ეფექტს იქონიებს. Ადმინისტრაციულ სამართალდამღვევათა კოდექსში, კონკრეტულად წვრილმანი ხულიგნობისა და პოლიციელისადმი დაუმორჩილებლობის მუხლებში პასუხისმგებლობა მკაცრდება და აღნიშნული პასუხისმგებლობის გამკაცრებას მართველი პარტია უკავშირებს იმას, რომ თითქოს გაზრდილი არის მსგავსი ტიპის სამართალდამღვევები, თუმცა ფაქტი არის, რომ ეს დარღვევა გამოწვეულია სწორედ პოლიციელთა მიერ უკანონო დაკავებებით იმ აქციის მონაწილეებისა, რომლებიც აპროტესტებენ ქვეყანაში შექმნილ ვითარებას. შესაბამისად ისინი ემსახურება და მათ არანაირი კავშირი არ აქვთ მარცხ წესის რიგის დამყარებას, ისინი ერთადერთი ემსახურება სწორედ ამ პროტესტის ჩახშობას და ეგრეთ წოდებული მსუსხავი ეფექტი ექნება ამ პროტესტებში მონაწილე ადამიანების მიმართ. აღნიშნული კანონპროექტის ფართო განხილვის გარეშე მიღებით კიდევ ერთი რეპრესიული კანონი მივიღეთ. Am კანონის მიღების შედეგად აუცილებლად გაიზრდება რეპრესიები და ადამიანების დაკავება, როგორც სამართალდამღვევების კონსტიტუციით გარანტირებული ის ფუნდამენტური უფლებები, როგორიც არის მაგალითად სიტყვის შეკრების და გამოხატვის თავისუფლება. Ამ შემთხვევაში არის სრულად უგულვებელყოფილი, დამძიმებული არის ის საჯელი სამართალდამღვევისათვის, ის ადმინისტრაციული სახდელი უпростоრად, რომელიც შეეძლო ხელისუფლებას, რომ ლოიალური გაეხადა. კონსტიტუციის რეპრესიულ მანქანად გადაქცევა და ფეხბურთში გათელვა, ეს არის ყოველად მიუღებელი და ჩემთვის არის ძალიან სამწუხარო, რაც მე გუშინ მოვისმინე პარლამენტის დარბაზში. Რას ითვალისწინებს საკანონმდებლო ცვლილება კანონპროექტის ავტორმა და იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარემ ანრი ოხანაშვილმა განმარტება გააკეთა. აქამდე ეს ყველაფერი იყო რეგულირებული ერთი დისპოზიციით, მნიშვნელობა არ ჰქონდა ადამიანი ერთხელ ჩადიოდა თუ მრავალძის, ერთი შემადგენლობა იყო. ამის დიფერენცირება ხდება. განმეორება თუ მოხდა, ანუ რეციდივი თუ გაქვს, თუ არის ადმინისტრაციული სამართალდამღვევების კუთხით რეციდივისტები, ესე რომ გასაგებად ვთქვათ, ამ შემთხვევაში მკაცდება სანქცია. Ადმინისტრაციულ სამართალდამღვევათა კოდექსში ცვლილებების კანონპროექტი პარლამენტში 26 აპრილს დარეგისტრირდა. Პირველი მოსმენა 28 აპრილს გაიმართა, რის შემდეგაც იყო საკომიტეტო განხილვა. ამავე დღის გვიან საღამოს გაიმართა და ცვლილებების პირველადი ვერსია მცირედით შერბილდა. 29 აპრილს პლენარულ სხდომაზე მეორე და მესამე მოსმენა 1 საათის შუალედით გაიმართა და 72 დეპუტატის თანხმობით ცვლილებები პარლამენტმა დაამტკიცა. საპარლამენტო განხილვებს არ ესწრებოდა შარლ მიშელის დოკუმენტზე ხელმოწერის შემდეგ საკანონმდებლო ორგანოში შესული ოპოზიციის უმეტესობა. კენჭისყრას ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო განცხადებით გამოეხმაურა, სადაც წერია, რომ ცვლილებების მიღება ნაჩქარევად მოხდა, რის გამოც საელჩო იმედგაცრუებულია.